მოგესალმებით მეგობრებო. ახლა მინდა იმ ტექნიკაზე გესაუბროთ, რასაც საინვესტიციო კაპიტალში და არა მხოლოდ საინვესტიციო კაპიტალში პირად პორტფელებშიც ვიყენებ და რაც არის ძალიან საინტერესო ფიქრობ და დაგეხმარებათ სხვანაირად შეხედოთ სიტუაციას. საინვესტიციო ამერიკული კომპანიების აქციების პორტფელზე მაქვს საუბარი და კომპანიებში ინვესტიციაზე. მე ტრეიდინგზე არ ვსაუბრობ და სხვადასხვა ვალიუტებზე და ასე შემდეგ. მხოლოდ კომპანიის აქციები. ესე იგი, Standard & Poor's 500 ინდექსი არის ამერიკაში ერთ-ერთი მოწინავე დახვეწილი და ძალიან საინტერესოდ შექმნილი ინდექსი. დაახლოებით ისტორიულად Standard & Poor's 500-ის მონგებიანობა სადღაც 10%-ია, ასე რომ ვთქვათ. უпростоოდ ბოლო წლებში, თორე ძალიან მთელი ისტორია რო აიღო, სადღაც 7% პლუს 2% დივიდენდი. მოდით 10%-ზე შევთანხმდეთ, რომ 10%-ზე ვისაუბრებთ. Standard & Poor's 500 კომპანიის აქციებისგან, კაპიტალიზაციისგან შექმნილი ეს პორტფელი, ასე ვთქვათ, პორტფელი ინდექსი, ხო? თავმოყრილია ისეთი ამ 500 კომპანიიდან, ისეთი კომპანიები, რომლებიც არის ძალიან კარგი, საშუალო, ცუდი და ძალიან ცუდი. ვფიქრობ, რომ არის ძალიან ცუდი კომპანიები და ძალიან ცუდი კომპანიებს ნელ-ნელა პორტფელის მენეჯერები ანაცვლებენ ახლებით და ცდილობენ, რომ პორტფელმა შეინარჩუნოს ისტორიული ზრდა და იყოს ძალიან ისეთი რა, საინტერესო პორტფელი, როგორც ისტორია, ასევე მომავალშიც, რომ დაახლოებით ამ სადღაც 100%-იან მონგებიანობას, რომ ასე ვთქვათ, აჩვენებდეს. ახლა ჩვენ რას ვაკეთებთ საინვესტიციო კაპიტალში? მე პირადად რას ვაკეთებ? მე ვცდილობ Standard & Poor's 500-ის პირობითად 500 კომპანიიდან, თუმცა ეგ არ არის აუცილებლად, რომ ამ მომენტში რას ვსაუბრობ, 500 კომპანიიდან კი არ ვარჩევ. ამერიკაში კოტირებს დაახლოებით 4000 კომპანიაზე მეტი. ამერიკაში თლიან ნიუ-იორკის ბირჟაზე. მე ვეძებ ისეთ კომპანიებს, რომლებიც Standard & Poor's 500-ში შემავალ კომპანიებს შორის იქნება საუკეთესო, ერთ-ერთი საუკეთესო. აი ცდილობ, რომ ესეთი კომპანიები მოვძებნო, რომლებიც იქნებიან საუკეთესო. აქ ჩვენი პორტფელი, საინვესტიციო კაპიტალის პორტფელი წინა წელში, როგორც იცით, 53% ჰქონდა, იმის წინა ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა და წელსაც უკვე 17% გვაქვს 7 თვის მდგომარეობით. ხო, ისეთი კომპანიები მოვძებნო, რომლებიც აი შედეგს ბევრად უკეთეს შედეგი ექნებათ, ვიდრე Standard & Poor's 500-ის შედეგი, რადგან თუ Standard & Poor's 500 ამ 500 კომპანიისგან შემქმნილი ინდექსს ვერ ჯობნი შენი პერფორმანსით, მაშინ საერთოდ რა აზრი აქვს დრო დაკარგო პორტფელების შექმნაზე. ადექი და დააბანდე პირდაპირ Standard & Poor's 500-ში და დაივიწყე და პერიოდულად ამატე. როცა ფული გექნება, რაღაც პატარა თანხა იყიდე და ასე შემდეგ და შექმნი რაღაც კაპიტალს. ეს ცუდი აზრი არ არის მათთვის, ვინც არ იცის რა უნდა გააკეთოს და ვისაც საინვესტიციო კაპიტალში არ აინტერესებს. ხა საინვესტიციო მე შევქმნი პორტფელი 2014 წლის ბოლოს და ვიყიდე 12 კომპანიის აქციები. ამ პორტფელს დღემდე დაახლოებით საშუალო წლიური 23% აქვს მონგებიანობა. Standard & Poor's 500-ის შედეგი არ აქვს. ჩვენ დაახლოებით 2.5-ჯერ, უხეშად რო ვთქვათ, 2.5-ჯერ უკეთეს შედეგი გვაქვს. შედეგი ეს ჩემი საკუთარი შექმნილი პორტფელია.
პერფორმანსისთვის შევქმენი და ხელი არ მაქვს დადებული რომ ვიყიდე 2014 წლის შემდეგ ეს აქციები, იმის შემდეგ დავივიწყე. ახლა უყურეთ გამართლება. აი ხო შეიძლება ითქვას ადამიანმა რაღაცა ვიყიდე, მაგრამ მოიმატა და ეს გამართლება იყო. საერთოდ გამართლებაზე არ მაქვს არანაირი აქცენტი გაკეთებული. რო ვიყიდე ეს 12 კომპანიის აქციები, ვიცოდი რა შეგვეძლობდი და ვიცოდი რა შედეგს მიაღწევდნენ. მე დღესაც არ მიწევს ამ კომპანიის აქციების გაყიდვა. უკვე რამდენი წელი გავიდა 2014 წლის შემდეგ, ხო? საინვესტიციო კაპიტალის პორტფელის მსგავსი სტრატეგიით შექმნა. ანუ სტრატეგია რა არის? აი ჩვენი მიდგომა რა არის? რომ ვიპოვო, აღმოვაჩინო ამდენ აქციებში ისეთი განსაკუთრებული რამოდენიმე აქცია, რომელსაც იქნება იდეალური შედეგი მომავალი რამოდენიმე წელი, რაღაც პერიოდი. როდესაც ამ პორტფელისგან და შევქმენი ესეთი პორტფელი, ხო, რამოდენიმე კომპანია ვიყიდე. როგორც საინვესტიციო კაპიტალში გვაქვს 17 კომპანია. თუ დავინახე, რომ ამ კომპანიებიდან რომელიმეს ექნება პრობლემა ფუნდამენტალურად ხარისხობრივი ანალიზი ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ. ხედავ ინდუსტრიებს რაღაც ვერ არის იმ მიმართულებით ვეღარ ვითარდება, ვეღარ იზრდება კონკურენცია სხვადასხვა ინდუსტრიები. მას ხელს უშლიან ზდაში. მაშინ ვცდილობ, რომ ეს კომპანია გავყიდო და ჩავანაცვლო უფრო იმედის მომცემი და სხვა საინტერესო კომპანიებით, რომლებსაც მომავალში უკეთესი შედეგი ექნება ვიდრე ეს კომპანია, რომელიც მე ვარ. ეს არის მიდგომა. აქ გამართლებაზე, აი მე არ მჭირდება გამართლება, მე მჭირდება აი აზროვნების წრე და თვითონ ეს ანალიტიკური აზროვნება, როგორც ხარისხობრივი, ასევე რაოდენობრივი, ემოციების კონტროლი, აგრეთვე და მე ჭირდება დრო, როდესაც აი დავიწყებ ძებნას და მოვძებნი ასეთ კომპანიებს და შევქმნი პორტფელს. და შემდეგ მივადევნებ თვალს, რომ სტანდარტ პუახუთასზე კი არ გქონდეს ყოველთვის შედეგი. საუკეთესო ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი მინდა რომ გქონდეს საერთოდ. იმიტომ რომ აი სტანდარტ პუახუთასში თქვა 500 კომპანიისგან შექმნილი პორტფელში აი ძალიან მაგრები რო იყოს, მაგალითად 20, ხო იქედან. ან 10. ან 15. მე მინდა რომ აქედან ის 15 მქონდეს და არა დანარჩენი 4000 ისა 490 ან 480 ან 485 მე ეგ არ მაინტერესებს ეს დარჩენილი 480 კომპანია მე მაინტერესებს ზუსტად განსაკუთრებული ეს რამოდენიმე კომპანია აი ეს არის ჩემი დანიშნულება საინვესტიციო კამპანიაში და მიზანი რომ მოვძებნო ესეთი განსაკუთრებული კომპანიები რომლებსაც არა მხოლოდ ძალიან მოკლე ვადაში არა მხოლოდ საშუალო ვადაში არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში ექნება საუკეთესო ზრდა. ამიტომ საინვესტიციო ეს კიდევ როგორ ახერხებ ამის იმას. ეს გაძლევს ცოდნა, გაძლევს ამის საშუალებას, კითხვა გაძლევს საშუალებას, ანალიტიკური აზროვნება, სიყვარული გაძლევს ამ საქმისადმი ამის საშუალებას, რომ მოძებნო ესეთი კომპანიები. და მუდმივად იყო ფორმაში, სულ მუდმივად კითხვის რეჟიმში იყო და ყურადღებას თვალყურს ადევნებდა საერთოდ რა ხდება საინვესტიციო ინდუსტრიაში. მაშინ საინვესტიციო ბიზნესში. ეს არის ჩემი მიზანი და დანიშნულება. მეტი არ მე ახლა არ გავიქცევი და ვიღაცამ რაღაცა თქვა, მოყვა ზღაპრები და იმას ვიყიდიან. CNBC-ზე გამოვიდა ვიღაცა კარგი მე თვითონ უნდა გავაანალიზო 5 კრიტერიუმი თავიდან უნდა მაგით ვაანალიზებ. რამოდენიმე უნდა ემთხვეოდეს კომპონენტები, რამოდენიმე რომ მე მიღირდეს ამის ძალიან ღრმა ანალიზში, ხედავ რომ ეს კომპანიები რომელიც ღირს, შემდეგ უკვე მივდივარ ძალიან ღრმა ანალიზში და როდესაც დავწმუნდები რომ ამ კომპანიებს აქვთ ის მონაცემები და ის მაჩვენებლები, რომლებიც მე მჭირდება იმისთვის რომ დავამატო გადამაწყვეტინოს რომ დავამატო საინვესტიციო კაპიტალში ვიღებ გადაწყვეტილებას დავამატებ. ამიტომ საინვესტიციო კაპიტალი არა მხოლოდ მოკლე ვადაში, ძალიან გრძელი ვადაში იქნება უდიდესი ალბათობით წარმატებული. ჩვენ ისეთი კომპანიები გვაქვს, 17 კომპანია. აი, როგორც მოკლე ვადაში, ასევე საშუალო ვადაში და გრძელი ვადაში უდიდესი ალბათობით იქნება წარმატებული. აი, დაჟე 2020 წელში თითი არ მაქვს დადებული, ტრანზაქცია არ მაქვს გაკეთებული, 53% ქონდა. იმიტომ კი არა, მე ვიცოდი პანდემიის
რომ მოხდებოდა და პანდემიის წინა პერიოდში ვიყიდე. საერთოდ არ მაქვს ხელი იმ პერიოდში გეუბნები დადებული, უბრალოდ მე ისეთი კომპანიები შევქმნი, ისეთი პორტფელი შევქმნი კომპანიების პორტფელი, რომ ვიცოდი როგორც მოკლე ვადაში, ასე საშუალო ვადაში, რაც არ უნდა მოხდარიყო, ესენი იქნებიან ლიდერები და ფაქტს ახეზეა, ზუსტად ჩემი ყველა პორტფელი მონგებიანია. აი, უშ შევიათესოთ რომელიმე კომპანია იყოს შედარებით ნაკლებად მზარდი სუსტი. დანარჩენი ყველა არის იდეალური და ძალიან აღთოვანებული ვარ, როგორც საინვესტიციო კაპიტალის პორტფელის შექმნით, ასევე მომავლით. დარწმუნებული ვარ, მომავალი იქნება იდეალური. თუ დაინტერესდებით, დამეკავშირდით, მცირე დაბანდება გჭირდება, ჩვენ დააბანდებ და მიადევნებთ, თუ როგორ იზრდება საინვესტიციო კაპიტალის პორტფელი. რეპორტებს გადმოგიგზავნით ყოველთვიურად საბროკერო კომპანიის ძალიან სერიოზულად უდგებით ასეთ საკითხებს და კონტროლი გექნებათ ხელში, თქვენი დაბანდებული პროპორციულად რასაც მიიღებთ დაბანდებულიდან გამომდინარე წილს საინვესტიციო კაპიტალის თლიანი ღირებულებიდან გამომდინარე UCC-ის სახში დავარეგისტრირებთ, იქნება დარეგისტრირებული და მიადევნებთ და დარწმუნდებით საინვესტიციო კაპიტალი ძალიან გრძელვადაში იქნება ძალიან წარმატებული. და ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება, ახლა მაგალითად საბანკო ანაბარზე საქართველოში თუ 0.7%-ია, თუ კარგად მახსოვს, ჩვენთან ჩვენი მოლოდინია რომ 20-ზე მეტი, 27% გვინდა რომ საშუალოდ გქონდეს რა ესეთი დიდი სურვილი იყო. თუ მეტი იქნება, მთლად უკეთესი. თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით და შემდეგ უკვე უფრო დეტალურად შემიძლია თქვენთან ერთად გავიარო, გითხრათ ზუსტად, აი რომელ ინდუსტრიებს ვაქცევთ ყურადღებას, რა ინდუსტრიებში რას ვაქცევთ და აი ეს ასპექტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პორტფელის, საინვესტიციო კაპიტალის პორტფელის ზრდისთვის. დამიკავშირდით, მოგბრძანდით, ნახავთ, რომ იდეალურ პორტფელში გთავაზობთ დაბანდებას. დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ.